BMG როგორ მოხვდა საქართველოს მსოფლიო მოდის რუკაზე ახალბედა დიზაინერების წყალობით ვის მიმართ იკვეთება განსაკუთრებული ინტერესი ავტორიტეტული გამოცემების ბლოგერების და ბაიერების მხრიდან რა ღონისძიებები და აქტოვობები უწყობს ხელს ქართველ დიზაინერებს რომ საერთაშორისო ასპარეზზე თავი დაემკვიდრონ. ამაზე მარიამ ადამიანმა და ანუკა ჯოხაძე მიმუშავეს. სასაუბროდ ახლა ისინი პირდაპირ ეთერში გვერდებიან. მარიამ დილამშვიდობის. დილამშვიდობის. ანა ვიდრე ანუკა შემოგვერდება თემაზე სასაუბროდ, მანამდე ვიტყვი რომ თბილისი ბოლო წლებში ქართველი დიზაინერების დამსახურებით კრეატიულობის კულტურულ ეპიცენტრად იქცა და წამყვანი გამომცემლობების, სოციალური მედიის ნიუსფიდების, ქუჩის მოდის ფოტოგრაფების, მაღაზიებისა და მსოფლიო მოდის ინდუსტრიის მრავალი წარმომადგენლის ყურადღების ცენტრში მოექცა. ამის მიზეზი Mercedes-Benz-ის მოდის კვირეულია ერთკვირიანი ღონისძიება, რომელზეც არაერთი ნიჭიერი დიზაინერი წარმოაჩენს საკუთარ თავსაც და კოლექციასაც საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან. ღონისძიების კორპორატიული სპონსორი გერმანული ავტომწარმოებელი კომპანია Mercedes-Benz-ია, რომელიც ანალოგიურ ღონისძიებებს სხვა ნაკლებად ცნობილ ადგილებში ჩატარებს. ამ ყველაფრით კი ამტკიცებს იმას, რომ ავანგარდული პროპაგანდისტული მოდა მსოფლიოს ნებისმიერ ადგილას შეიძლება იქმნებოდეს და ხელს უწყობს მოდის გლობალურ სპონსორულ პლატფორმად ჩამოყალიბებას. თემაზე სასაუბრად ახლა პირდაპირ ეთერში ანუკა ჯოხაძე უნდა შემოგვერდეს. ანუკა, რა ინფორმაციას ფლობს შენ უშუალოდ ამ თემასთან დაკავშირებით? მარიამ, გამარჯობა. ცალკე აღნიშნოს ღირსია ის ფაქტი, რომ საერთაშორისო აღიარების მიღწევა გამოწვევებით სავსე რთული გზაა, რომლის გავლაც ბევრ დამწყებ დიზაინერს უწევს. განსაკუთრებით კი ისეთი ქვეყნიდან, როგორიც საქართველოა. თუმცა მოდის სამყაროში საქართველოს ცნობადობა მას შემდეგ შეიცვალა, რაც 2014 წელს დევნა გვასალიამ ბრენდი ვეითმენსი დააარსა. საქართველოში დაბადებულმა დიზაინერმა თავისი რამდენიმე კოლექციით მოდის კრიტიკოს და დიდი მოწონება დაიმსახურა. მისი დიზაინით შექმნილი ტანისამოსი კი მსოფლიოს საუკეთესო მაღაზიებშიც გამოჩნდა. მან მოდაში ქუჩის პოსტმოდერნისტული ელემენტები შეიტანა და ოფიციალური და სპორტული სტილი ერთმანეთს ოსტატურადად შეუთავსა. გარდა ამისა, თბილისის Mercedes-Benz-ის მოდის კვირეულის შემოქმედებითმა დირექტორმა სოფო ჭყონიამ კი ისარგებლა ამ ხელსაყრელი მომენტით და თითქმის მარტომ წამოიწყო კამპანია, რომელიც მიზნად მსოფლიოს მასშტაბით სხვა ნიჭიერი ქართველი დიზაინერების შესახებ ინფორმაციის გავრცელებას ისახავს. ღონისძიების დახმარებით მსოფლიო დაინახავს, რომ გვასალია არ არის ერთადერთი დიზაინერი, რომელიც ქართულ მოდასთან ასოცირდება და რომ კიდევ ბევრი ნიჭიერი დიზაინერი არსებობს ქვეყანაში, რომლებსაც ასევე საინტერესო ხედვა და ბექგრაუნდი აქვთ. მართლაც ამ დიზაინერთა უმეტესობა 80-იანი წლების თაობის წარმომადგენელია, ანუ იმ პერიოდის, როდესაც საქართველოს საბჭოთა კავშირისაგან გამოყოფა დაიწყო. წარმატებულ და ნიჭიერ დიზაინერებს შორის სახელდება მაგალითად ლაკო ბუკიაც, რომელსაც გარდა თბილისისა კარგად იცნობენ საერთაშორისო მოდის სცენაზეც. მან საკუთარი კოლექცია ლონდონის მოდის კვირეულზე და ასევე ევროპის სხვადასხვა ქვეყნის პოდიუმებზეც წარადგინა. მას მიერ საზღვარგარეთ მიღებული გამოცდილება კი აშკარად შეეწყო თბილისის მოდის კვირეულზე გამოტანილ კოლექციას, რომელიც ოსტატურად გამოჭრილი ფორმებით, პროპორციებითა და ასევე ორიგინალური პრინტებით, ფერებითა და ქსოვილებით გამოირჩევდა. ლაკო ბუკიას მსგავსად აკანანიტასაც არ დასჭიროებია განსაკუთრებული შთაგონების ძებნა და შორს წასვლა, რადგან მანაც გარკვეულ წარმატებას მიაღწია, როგორც თავად დიზაინერმა განაცხადა, მუსიკა, ქსოვილები და გაფორმება ყველაფერი ბავშვობიდან 80-იანებიდან მოდის, როდესაც საბჭოთა კავშირში ცხოვრობდა. ზოლიანი კუბოკრული პრინტის მქონე შორტები, მარგალიტებით მოქარგული ფურთუკები და ცნობილი ჯგუფების გამოსახულებიანი მაისურები, განსაკუთრებით დევიდ ბოუის მაისური, ეს ყველაფერი სწორედ იმ ეპოქის გამოძახილია. აქვე მინდა გამოყო ალექსანდრე ახალკაციშვილიც, ეს ის სახელი და გვარია, რომლის გარშემოც თბილისში უამრავი ადამიანი იყრის თავს. საქართველოში მოქმედი ტანსაცმლის მწარმოებელი ერთ-ერთი ყველაზე ძველი ბრენდის მატერიალის დიზაინერს არაერთი ჯილდო აქვს მიღებული და ქალაქში საუკეთესოს ჩაცმულ ქალბატონთა შორის ბევრი მიმდევარი ყავს. სწორედ ამიტომ ჰქონდა ყველას ძალიან დიდი ინტერესი მისი სადებიუტო კოლექციის მიმართ. მან წარმატებით ჩაიარა, ხოლო ქართულ დიზაინერებზე და მათ წარმატებაზე, როგორც აღნიშნეთ, არაერთი საერთაშორისო მედია საუბრობს და მათ შორის უნდა გამოყოთ აუცილებლად ესკვაერის ბოლო რეიტინგი, რომელმაც ის 6 წარმატებული დიზაინერი დაასახელა, რომლებიც ფლორენციაში გამართულ პიტი უომოს გამოფენაზე ესწრებოდნენ. მეტი დეტალი ნახოთ ჩვენს სიუჟეტში, შემდეგ უკვე სტუმართან ერთად გავაგრძელოთ საუბარი. ქართველი დიზაინერების ტანისამოსი უკვე დიდი ხანია გასცდა ვიწრო წრეებში. შესაბამისად, მათზე მოთხოვნა როგორც ადგილობრივ, ისე საერთაშორისო ბაზარზე დღითი-დღე იზრდება. დღეს უკვე მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში საქართველოს მიღმა სხვა უპირატესობებისა მოდასთანაც ასოცირდება, რაც გარკვეულწილად ერთ-ერთმა ყველაზე პროდუქტიულმა წყვილმა დემნა და გურამ გვასალიებმა განაპირობა, რომლებიც ბრენდ ვალენსიაგას წამყვანი ფიგურები არიან და მათი ფრანგულ მოდის სახლში მისვლის შემდეგ კომპანიაში მყისიერად გაიზარდა როგორც გაყიდვების მაჩვენებელი, ასევე თავად მისი მოგებაც.
თუმცა გვასწავლების გარდა საქართველოს კიდევ ბევრი ნიჭიერი დიზაინერი ყავს, რომელთა საერთაშორისო მასშტაბზე პოპულარიზაციასაც Mercedes-Benz Fashion Week-მა შეუწყო ხელი. აქ სეზონიდან სეზონამდე იზრდება მასშტაბები, იხვეწება ხარისხი და იკვეთება ნიჭი, რომელითაც საბოლოოდ მსოფლიო ინტერესდება. ამიტომაც დედაქალაქი წელიწადში ორჯერ ამ ღონისძიებაზე თავს უყრის ავტორიტეტულ ჟურნალისტებს, ბლოგერებს, ფოტოგრაფებსა და ბაიერებს, იმისათვის რომ გაიცნონ ქართველი დიზაინერები. შედეგად კი ხდება ის, რომ ქართველ დიზაინერებს მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნის გამოფენებსა თუ ჩვენებებზე ეპატიჟებიან, მათ შორის აუცილებლად უნდა აღინიშნოს ბოლო ფლორენციის პიტიუმოს გამოფენა, სადაც 6 ქართველი დიზაინერი წარსდგა მსოფლიოს წინაშე. მათ შორის ირაკლი რუსაძეც. ეს არის ბრენდი, რომლის შესახებაც ხმებმა ოკეანის მიღმაც მიაღწია და მის მიერ შექმნილ ტანისამოს არაერთი ცნობილი ამერიკელი ატარებს. ბრენდის შესახებ კი ისეთი გამოცემები საუბრობენ, როგორებიც არის მაგალითად ვოგი და ელე. მსოფლიო ყურადღების ცენტრში მოხვდა ასევე ბრენდი ვასკა და მისი დამფუძნებელი ვასილ ტაპადაძეც, რომლის ნამუშევრები ძირითადად ვინტაჟური იაპონური სტილის იშვიათი მასალისაგან მზადდება და აქვს როგორც ქალბატონების, ასევე მამაკაცების ხაზი. კიდევ ერთი დიზაინერი გოლა დამიანია, რომელიც ერთ სტილში აერთიანებს ვიქტორიანულ ეპოქასა და სპორტულ ელემენტებს. ამიტომაც მისი კოლექციები გენდერული ნიშნის მიხედვით არ განსხვავდება. რიგით მეხუთე ქართველი დიზაინერი, რომელმაც ფლორენციაში გამოფენაზე საკუთარი კოლექცია წარმოადგინა, დატუნა ნიკოლაიშვილია, რომლის ტანისამოსში მთავარ როლს მინიმალიზმი თამაშობს. ინტელექტუალური მოდა ასე მოიხსენიებს მედია დატუნას ნამუშევრებს, მას კი ქართველ ფიბი ფაილოსაც ეძახიან. და ბოლოს წარმატებულ დიზაინერებს შორის სახელდება ანუკა ქებურიაც, რომელმაც დარგში საკუთარი თავის რეალიზება დასაწყისში ფეხსაცმლისა და აქსესუარების წარმოებით დაიწყო. დღეს კი მისი სახელი და გვარის ქვეშ გარდა ფეხსაცმლისა და აქსესუარებისა ტანსაცმელიც ერთიანდება, ხოლო ძირითადი კოლექცია შალფერშია გადაწყვეტილი და თითოეული ნივთი ხელით მზადდება. როგორც აღნიშნე, საინტერესო სტუმართან ერთად ვაგრძელებთ თემაზე საუბარს. თია აგლაძე, ჟურნალ ბომონდის მთავარი რედაქტორი გვერდება პირდაპირ ეთერში. დილომშვიდობისა, მადლობა რომ ხართ დილიდან ჩვენთან ერთად. თია, პირველ რიგში რომ დავიწყოთ უშუალოდ წარმატებით, რა განაპირობა ქართველი დიზაინერების წარმატება საერთაშორისო ბაზარზე, იყო ეს Mercedes-Benz-ის მოდის კვირეულები თუ თავად დიზაინერების აქტივობის შედეგად გავიდა საქართველოს და ქართველი დიზაინერების სახელი ასე საერთაშორისო მასშტაბზე? ხო, დაგეთანხმებით, რომ არის გლობალური თემა, ეს არ არის მარტო ლოკალურად ქართველებისთვის. ეს დიდი ხნის წინ დაიწყო ეს ისტორია, არ დაწყებულა 4 წლის წინ, თუმცა იმან რომ ეს დემნას კანტრია ძალიან დაგვეხმარა, ესე მოიხსენიებენ ზუსტად საქართველოს და საერთაშორისო რუკაზე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ადგილი უჭირავს და თითქმის ყველა გამოცემა აღნიშნავს ქართველი დიზაინერების კრეატიულობას, მათ უწინასწარმეტყველებს ძალიან კარგ მომავალს. ნუ ამაში რა თქმა უნდა დაგვეხმარა დემნა, მაგრამ აი ეს პლატფორმა, რომელიც ახლა განვითარდა და კიდევ უფრო აპირებს განვითარებას, სოფოს ვიცი რომ ბევრი გეგმა აქვს და არა მარტო ამ კუთხით, საგანმანათლებლო კუთხითაც, აი მეც ჩართული ვარ რაღაც პროექტში, რომელიც შეიძლება განმავითაროთ და მოვიწვიოთ ძალიან საინტერესო ადამიანები, ვისთანაც გვექნება ესეთი საინტერესო შეხვედრები, თქვათ როგორც წელს იყო გოგა რუკჩის. აი თქვენ როგორც სფეროში ჩართული ადამიანი, რით შეიძლება გამოარჩიოთ ქართველი დიზაინერები უცხოელებისგან, რით ვართ განსაკუთრებული, რით ვაკეთებთ საკუთარი თავის პოპულარიზაციას? ხო, ნუ დემნა შემთხვევაში თქვენ იცით და ყველა მიცის ეს ელემენტები, რაც მან გამოიყენა და რითიც აბსოლუტურად დაანგრია, გინდაც უწოდოთ სარკასტულად, გინდაც დაცინვით, რაც გინდა უწოდოთ, მან დიდი რევოლუცია მოახდინა მოდაში, ზოგს მოწონს, ზოგს არ მოწონს, კომიკურობამდეც კი დადის ზოგჯერ მისი კრეატიულობა და ჩვენ ქართველი სხვა დიზაინერები გამოირჩევიან იმით, რომ აქვთ მართლა განსაკუთრებული ხედვა, იყენებენ ისეთ ელემენტებს, რაც მათთვის უცხოა, ანუ ეძებენ ძირითადად რაღაც ახალს, რა თქმა უნდა, ხო, ძალიან ხშირად მეორდება რაღაცეები და ახალი შექმნა რთულია, მაგრამ ჩვენს დიზაინერებს ნამდვილად აქვთ ნიჭიც და პოტენციალიც, რომ დაანახონ მსოფლიოს, რომ
ჩვენ ნამდვილად ვარსებობთ. რამდენად რთულია უკვე დამწყები დიზაინერების სისტემაზე აღარ მაქვს და უკვე წარმატებულ ქართველებზე საუბარი იმისათვის რომ საკუთარი თავის რეალიზაცია მოახდინონ ჯერ ქართულ ბაზარზე და არის თუ არა მომგებიანი სფერო ქართული ბაზარი ამ შემთხვევაში. აი ზუსტად ეგ არის ძალიან საინტერესო რომ შოუს სახე არ უნდა კონდეს, რა თქმა უნდა, მხოლოდ ეს უნდა ბიზნესი იყოს რეალურად. სხვა შემთხვევაში აზრი არ აქვს. და აი უკვე ეხლა ძალიან დაეხმარა მერსედესის პლატფორმა, თუმცა მეორე მოდის კვირეულიც არსებობს თბილისის მოდის კვირეული, რომელიც საკმაოდ აი ზუსტად დამწყებ დიზაინერებს ესეთი ნიშა აქვს ეხლა, რომ ეხმარება ნამდვილად PR-შიც, რაც შეეხება იმას, როგორ ვითარდებიან, როგორც ბიზნესი. ცოტა რთულია მართლაც, იმიტომ რომ მოგეხსენებათ ჩვენთან არ არის ჯერ ეს სფერო ძალიან განვითარებული ტურისტებზეა ძირითადად. ქართველი მომხმარებელიც ყავთ, თუმცა მე ვთვლი რომ ფასები არ არის დაბალი ქართველი დიზაინერების, მაგრამ იმის გათვალისწინებით რომ ეს არის ექსკლუზიური და ნამდვილად არ არის დიდი ტირაჟით, ნამდვილად ღირს რომ იყიდო ადამიანმა და არჩევანი გააკეთო ქართულ დიზაინერზე. მე პირადად როცა მიმემგზავრები ყოველთვის ქართულ დიზაინერს ვიცმევ და მიმაქვს აქედან. თეა, ამ ინდუსტრიის განვითარება გარკვეულწილად განაპირობებს თუ არა ქვეყნისთვის ეკონომიკური სარგებლის მოტანას, აი მოდის ინდუსტრიის განვითარება და ტურისტული სექტორის უფრო ხადია, მე ახლა ხანს ბოლო სეზონზე ძალიან ბევრი დამიკავშირდა და უკვე ეწყობა ფეშენ ტურები. რომელსაც საკმაოდ სარფიანად აკეთებენ გარკვეული კომპანიები, ჩამოყავთ ამ შემთხვევაში ჯერ უკრაინიდან და რუსეთიდან, მაგრამ ვფიქრობ, რომ უფრო განვითარდება ეს და იუწყობენ ფეშენ ტურს, ну არ ვიცი, ხა ეს მოიცავს არა მარტო კვირეულზე დასწრებას, არამედ მაღაზიებში მიყავთ და ისინიც შოპინგობენ ქართველ დიზაინერების მაღაზიებში და ვფიქრობ, რომ ეს რა თქმა უნდა ეხმარება. რა უნდა გაკეთდეს იმისათვის, რომ უფრო მეტი გავიდეს ქვეყნის ფარგლებს გარეთ, აი რა ღონისძიებები უნდა გავაკეთოთ, როგორც კერძო სექტორმა, ასევე თავად უკვე დიზაინერებმა. იცით, მე ვფიქრობ, რომ აკეთებენ უკვე რაც შეუძლიათ და რისი წარმოება შეუძლიათ იმ დონეზე. ხა, ну ავთოს ძალიან დიდი მასშტაბები აქვს და მას წარმოებაც უფრო მეტი შეუძლია. თუმცა საქართველოში გაჩნდა ისეთი ფაბრიკები, სადაც თავისუფლად შეიძლება დიდი ტირაჟითაც აწარმოო ტანსაცმელი და რა ვიცი, ეს პლატფორმა ძალიან კარგია, რომელიც PR-ული კუთხით ძალიან ბევრმა ცნობილმა ადამიანმა ჩაიცვა და იხურა ქართველი დიზაინერები. კონკურენცია როგორია? იცით რა, კონკურენცია ქართველებს შორის თვითონ საკმაოდ მშვიდობიანი და მეგობრული მე ვიტყოდი, ახლა ყველაფერი ხდება ყოველთვის, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ერთმანეთზე მე რაც მინახავს, სულ ეხმარებიან და უხარიათ ერთმანეთის წარმატება, რაც თავადია. აი დღეს სად არის ქართული მოდა და სად იქნება რამდენიმე წელიწადში, აი რას ველოდებით მომავალში ამ ინდუსტრიისგან? საკმაოდ ამბიციური გეგმები აქვთ თვითონ დიზაინერებსაც და პროექტის ავტორებსაც. იმიტომ რომ ნამდვილად ისეთმა ავტორიტეტულმა გამოცემებმა უკვე აღნიშნეს, რომელიც ადრე ამას არ აღნიშნავდა, თუნდაც ახლა წაღან ახსენეთ თქვენ ეს 6 დიზაინერი რომ გამოიჩინა მამაკაცის ხაზით. აი fucking young-ი რომელიც ძალიან ავტორიტეტული გამოცემა ზუსტად მამაკაცის ხაზია, მამაკაცის კუთხით არსებობს ეს გამოცემა და იქ არა მარტო მოიხსენიეს ჩვენი დიზაინერები, არამედ გადაღებები დაუგეგმეს და მე როგორც ვიცი, გამოქვეყნდა საკმაოდ ისეთი რაც პოპულარიზაციას რა თქმა უნდა უწევს ჩვენ დიზაინერებს და მე ვფიქრობ, რომ აი ესეთი ეტაპები გავლილი გვაქვს უკვე და ახლა უკვე რაღაც საშუალო ეტაპზე ვართ, რომელიც მიგვიყვანს. რაიმე პრობლემას ხარ გამოყავდით ის რაც ინდუსტრიაში არსებობდა და აღმოიფხვრა და დღეს იკვეთება, რაც აფერხებს დიზაინერების განვითარებას. რა თქმა უნდა არის პრობლემები, იქიდან გამომდინარე რომ ქვეყანაში ზოგადად არ არის სტაბილური არც ფინანსური სიტუაცია და არც პოლიტიკური და ეს ყველაფერი რა თქმა უნდა მუშაობს ცუდად ყველაფერზე და ყველაფრის განვითარებაზე. შესაბამისად ამ ინდუსტრიის განვითარებაზეც. Ну რა თქმა უნდა უხდებათ მათ ჩამოტანა ქსოვილების, რაც საკმაოდ თანხებთან არის დაკავშირებული. აქ ისეთ ხარისხიანს ვერ იყიდი თვითონ
ჩვენთან არ არსებობს მკერავია ელემენტარულად ძალიან რთული, საპოვნელი და კარგი თარგი. აი ეს ინდუსტრია არის განსავითარებელი, მე ვფიქრობ, აი პროფესიულ ტექნიკუმებს, რასაც უწოდებენ, ძალიან დიდი მოთხოვნა მკერავებზე, მე როგორც ვიცი და ძალიან კაი იქნება თუ ამ კუთხით განვითარდება. ძალიან დიდი მადლობა, მე მაყურებელს შევხსენებ, რომ თეა აგლაძე იყო ჩვენი სტუმარი, ჟურნალ ბომონდის მთავარი რედაქტორი და ჩვენ ვსაუბრობდით მოდაზე, ინდუსტრიაზე, რომელმაც ქვეყანაში შეიძლება შექმნას როგორც ეკონომიკური სარგებელი, ასევე სასარგებლო იყოს ტურიზმის განვითარების კუთხით, თუმცა საერთაშორისო ბაზარზე ქართველმა დიზაინერებმა უნდა აღნიშნოთ, რომ საკუთარი სათქმელი უკვე კარგად და ნაცვლად თქვეს.